Shabbat shalom, mogu sam vam učinu mego bregu, vakzilet taba de bistigin z ganhil vas. Ma pa ti da kam njona me to gami ke te bies, magra karkul mizi de bis gamo ver mu akhir khiam z gage te ba. Magra dges, unki ali tse aaz tro mu me tse ro, badara voldin ga gizira to taba de bistigin dan. Nogur zak biti, dges aris taba de bistignis. Tavis, me tura me te tavidan uzda mi ure tavis ganhil va. ამ თავში არის აღწერილი, როგორც ასე გითხრათ, რომ აブラამს გამოეცხადება ანგელოზები, მას აღუთქვამენ, რომ შენ გეყოლება ძე, მას დაარქვა ისააკს, აブラამს გამოეცხადა, შემდეგ მიდის სოდომის და გომორის დანგრევა, შემდეგ აブラამი მიდის ნეგების უდაბნოში, სადაც აბიმელეხს შეხვდა, აბიმელეხიდან ის ისე ბრუნდება. და შემდეგ უკვე არის ზუსტად 22 თავზე გავჩერდები დღეს, რადგან 22 თავზე თავდება ეს თავი. ამ თავს ქვია საკვირაო თავს ქვია ვაერა, ანუ ვაერა ნიშნავს და გამოეცხადა. უფალი ასე იწყება 18 თავი და ამიტომაც ამ ზეიწება ამ თავის სახელწოდება ვაერა და გამოეცხადა. მაგრამ ყველა იმას არ შევეხები მე, რადგანაც იყო ბევრი მქონდა ჩანაფიქრი, რა უნდა გამეკეთებია, რომელი თავი უნდა წამეკითხა თქვენთვის, რომელი თავი განმემარტა უბრალოდ, რომელი საკითხზე მესაუბრა. მაგრამ რატომ რაც გულში ჩამედო, მე თქვა აブラამზე და ისააკის მსხვერპლის შეწირვაზე მელაპარაკა ცოტა, ძალიან ცოტა და მოკლეს ვიტყვი, რადგანაც მე მოვხსებ იმ გასაღებებს, და გასაღებებსაც თქვენ უკვე შემდეგ შეიძლება დიფიქროთ. უფრო მეტი მიიღოთ ცოდნა და გაიღამოთ თქვენ. ისე ჩემი მიზანი არაა რომ მე თქვენ ამე გასწავლოთ ან რამე რაღაცა ახალი გითხრათ, ჩემი მიზანი არის უბრალოდ გასაღებები მოვცეთ. რადგანაც ახალი არაფერი არა ბიბლიაში, ყველაფერი ეს უკვე არის, ოდითგანვე იცოდნენ ეს ხალხმა. ოდითგანვე ეკლესია მიცოდა ეს, რადგანაც ახალი და ახალი ამას არ გულისხმობს, რაღაც არ არსებობდა და ახალი შემოვიტანეთ, ეს რა თქმა უნდა ასე არა. ეს არის კარგად დამიწყებული ძველი რომელიც ეკლესიას ქონდა, ეკლესიის სიახლე არსებობდა და დრო და დრო ეკლესიას გამოაქვს ეს გამოამძიურებს ამ ცოდნას. ამიტომ მე მინდა დღეს მოგცეთ პატარა გასაღებები, მინიშნებები, უბრალოდ იგივე გასაღებებს უძახი მე ამას, რომ თქვენ უფრო მეტად ღრმად და საფუძვლიანად ჩაცდეთ წმინდა წერილის წერილი, წმინდა წერილს უფრო ღრმად ჩაცდეთ. ეს არის ჩემი მიზანი. მაშასე დღეს მინდა ვილაპარაკოთ აブラამს და ისააკზე, ანუ უბრალოდ ისააკის მსხვერპლის შეწირვაზე, რომელიც აブラამმა მოუტანა ისააკს. ისააკი მიუყვანა ღმერთს. ეს არის დაბადების 22 თავში ჩაწერილი ეს სიტყვები. აი ნახეთ როგორ სიტყვებია ჩაწერილი დაბადების 22 თავში. ესეთი სიტყვებია ჩაწერილი. ამამების შემდეგ გამოსადა ღმერთმა აブラჰამი და დაუძახა: აブラჰამ, და უპასუხა: აქა ვარ. მან უთხრა: წაიყვანე შენი ერთადერთი ძე ისააკი, რომელიც ძალიან გიყვარ. წადი მორიას მხარეში და სულ დასაწრულ მსხვერპლად შესწირე ერთ მთაზე, რომელსაც გიჩვენებ. ძალიან უცნაური და დამაფიქრებელი მოთხოვნა უფლისა აブラამის მიმართ. ჩვენ პირველ მოხრიოში თუ წავიკითხოთ, პირველ მოხრიოში და გამოსცადა, უფალმა გამოსცადა. გამოსცადაზე მე უკვე დავწერე პატარა სტატია ასავით, ანუ უბრალოდ ესე დავწერე პატარა ესე ამ საიტზე, ამ გვერდზე, რომელსაც ქვია ქრისტიანობის ებრაული ფესვები და შეგიძლიათ გაეცოთ. მე ამაზე არ გავჩერდები, მე გავჩერდები თვითონ უფლის თხოვნაზე, რომელიც სადაც უფალი თხოვს აブラამს. აქ უგულოწერია: მან უთხრა: წაიყვანე შენი ერთადერთი ძე ისააკი, რომელიც ძალიან გიყვარს. იცით, ივრითურ თარგმანში აქ არ ჩანს, მაგრამ ივრითურ თარგმანში არის დამატებული ნა სიტყვა. ნა ნიშნავს და გვეუბნება, რომ ღმერთი კი არ უგზანებს აブラამს, არამედ ებრაულ თარგმანში გამოდის ესეთი რამე, რომ აブラამ ძალიან გთხოვ, გეხვეწები, ანუ ასე რომ ვთარგმოთ, ანუ აブラამ გეხვეწები შემომწირე შენი შვილი. ანუ აქ უკვე ებრაული კომენტატორები ამბობენ, რომ ღმერთი კი აღარ უბრძანებს აブラამს, არამედ ღმერთი ეხვეწება, ანუ გეხვეწები მომეციო.
შენი ძე შემომწირეო, ძალიან მნიშვნელოვანი გაკვეთილის გეუბნება ჩვენ. აქამდე ღმერთი რასაც ეუბნებოდა, ეუბნებოდა ბრძანებით კილოში ეუბნებოდა, ბრძანებით ტონში ეუბნებოდა, მაგრამ როდესაც ღმერთმა აბრაამს მოუწოდა გამოდი ხარანიდან, ის უკვე ბრძანებითი ტონი იყო, ანუ წადი. მაგრამ აქ უკვე აღარ ეუბნება ბრძანებითი ტონი, არამედ აქ არის მეგობრული თხოვნა, ანუ ღმერთსა და აბრაამს შორის მეგობრული თხოვნა არის. და ღმერთი აბრაამს მეგობრულად თხოვს, შემომწირე შენი შვილი. იცით, ეს არის ებრაულ ტრადიციაში, ეს არის აბრაამის სუბოლო გამოცდა, მეათე გამოცდა, ასე ებრაულ ტრადიციაზე განმარტოს. და ეს გამოცდა არის ზუსტად ის რწმენის გამოცდა, ამას უძახიან რწმენის გამოცდა, რადგანაც ჩვენ ებრაელთა მეთერთმეტე თავში ჩვენ ვკითხულობთ, რომ აბრაამმა ისააკი რწმენით შესია, რადგანაც იცოდა, რომ ღმერთი მას აღადგენდაო. ესე წერია, საიდან ქონდა აბრაამს ეს ცოდნა, საიდან ქონდა ეს აბრაამს ეს რწმენა, რა თქმა უნდა უფალთან ურთიერთობები და ზუსტად ეს თხოვნა, რომელიც ღმერთი თითქოს თხოვს და შემომწირე, ნიშნავს ზუსტად იმას, რომ აბრაამს უკვე ახლო ურთიერთობები ჰქონდა და აბრაამი უკვე იცნობდა ღმერთს. აი, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ აბრაამს რწმენა საიდან ქონდა? აბრაამს ქონდა რწმენა, რაც ღმერთმა დაპირდა, რომ აბრაამი უშვილო იყო, მას არ ყავდა ძე და მას იმ ასაკში შეეძინა, რომ ის უკვე სასწაული იყო და ამ სასწაულით უკვე აბრაამი ღმერთს იცნობდა. ეს არის მორწმუნეებსა და ღმერთს შორის უკვე ახლო ურთიერთობები, უფრო მეგობრული ურთიერთობებია. გახსოვთ იესო ქრისტე, როდესაც იოანეს სახარება შემოს მეთერთმეტე თავში, ამ მიერიდან აღარ გიწოდებ თქვენ მონებს, არამედ გიწოდებთო მეგობრებს, რადგანაც მონამ არ იცის რას აკეთებს ბატონიო. და ასეც ვარსია, ჩვენ ვხედავთ აბრაამის ისტორიაში, როდესაც ღმერთმა მოუწოდა მას ხარანს, აბრაამ უბრალოდ დაემორჩილა, აბრაამ არც იცოდა რატომ მიდიოდა იქ, რისთვის მიდიოდა. ებრაელთა წერილებში წერია, რომ მეთერთმეტე წერია, რომ რწმენით გამოვიდა აბრაამი ხარანიდან და არც იცოდა სადკი მიდიოდა. ანუ აბრაამი ამ შემთხვევაში მონა იყო, არ იცოდა, მაგრამ სუბოლო გამოცდა, მიათე გამოცდა, რომელიც აქ ჩვენ ვხედავთ, ეს უკვე მეგობრული თხოვნაა. და გახსოვთ იესოც ამბობს, რომ ამ მიერიდან თქვენ უკვე მეგობარს გიწოდებთ, რადგანაც მე გამცნეთ უკვე ყველაფერი, რაც მამისაგან მოვისმინეა. აქედან უკვე ღმერთმა უკვე აბრაამს აღუთქვა ყველაფერი, ღმერთს უკვე აბრაამისთვის ყველაფერი ჰქონდა, რა თქმა უნდა, მიზანი გამოსვლის, კურთხევა გამოსვლის, ისააკის მიცემა რატო იყო, ეს ყველაფერი აღთქმის ნაწილი იყო და აბრაამმა უკვე ის იცოდა და აბრაამი უკვე მონა აღარ იყო, აბრაამი უკვე იყო მეგობარი. და ეს ზუსტად ეს მუხლი ჩვენ გვეუბნება, რომ მორწმუნეებმა, რომელმაც უკვე ვიცი ჩვენი მოწოდება, ჩვენი მსახურება, ჩვენ უკვე უფლის მეგობრები ვართ და ამ მეგობრობაში ჩვენ უკვე ვიცდებით უკვე სხვანაირად. უკვე ძალიან კარგი რამეს ამბობს პავლე მოციქული, რომელთა მეთორმეტე თავში ძალიან ძლიერ რამეს ამბობს. უკვე მიყვარს ეს სიტყვები, მეთორმეტე თავის პირველი მუხლი როგორ იწყება: ამიტომ გევედრებით ძმებო, ღვთიური თანაგრძნობის მეშობით, წარუდგინეთ თქვენი სხეულები ცოცხალ წმინდა ღვთის სასურველ მსხვერპლად, ანუ თქვენი გონივრული მსახურება. და ნუ მიესადაგებით ამ წოდებას, არამედ გარდაისახეთ თქვენი გონების განახლებით, რათა შეიცნოთ, რა არის ღვთისნება, კეთილი, სასურველი და სრულყოფილი. აბრაამის ცხოვრებაში ჩვენ ვხედავთ კეთილნებას, სასურველნებას და სრულყოფილნებას. საფხედავ, კეთილნება იყო, როდესაც აბრაამი იყო მოწოდებული, მონის დონეზე იყო, რადგანაც აბრაამ არ იცოდა სად იყო. კეთილნება იყო ღმერთისა და აღთქმა დადო აბრაამთან, და აბრაამმა ერწმუნა აღთქმა და უკვე ჩაერთვა სიმართლე. მაგრამ სასურველი ნება, ეს უკვე ის არის ისააკის თხოვნა ღმერთს ისააკის მსხვერპლი კი არ უნდა, და ამ ღმერთს აბრაამის გული აინტერესებდა. მე ჩემ ბრძანებას დაემორჩილა აბრაამი, ჩემს მცნებას დაემორჩილა, ჩემს მეგობრულ თხოვნას თუ დაემორჩილებაო აბრაამი. აი, ეს იყო, ეს არის უმაღლესი მწერვალი. და ჩვენ იესო ქრისტეში, როდესაც ვარ და მორწმუნები ვართ, უკვე ჩვენ
აღარა როდესაც ჩვენ მოვინანიეთ და მოვინათლით, ანუ უკვე როცა ვართ უკვე მსახურები, მე ვამბობ უკვე მსახურებაში მყოფ ხალხი, მსახურებაში მყოფი ხალხი, უკვე ჩვენ ვიცდებით არა უკვე ღმერთის ბრძანებებში და აღარა იმაში, არამედ უკვე ღმერთის მეგობრულ რჩევაში, სულიწმინდის ხმაზე, როგორი მომსმენები ვარ ჩვენ სულიწმინდის. იცით, ქრისტიანები ერთხრივ მართალს ამბობენ, როცა ჩვენ ამბობენ, ჩვენ რჯულის ქვეშ არა ვართ. რა თქმა უნდა, რა იგულისხმება რჯულის ქვეშ არა ვართ? რჯულის ქვეშ აღარა ვართ ის არის, ზუსტად სულიწმინდა გველაპარაკება ამ რჯულის მეშვეობით, არა ბრძანებით იტომი, არამედ როგორც მეგობარი. ხვდებით? აი ეს მომენტი, ეს უნდა გავარჩიო ჩვენ და ამ დონემდე ჩვენ უნდა გავიზარდო. ჯერ კიდევ ჩვენ ძალიან ბევრი გვიკლია, როგორც აბრაამს მიათე გამოცდა, რომელიც იყო მესიწმენის გამოცდა, სრულყოფილი გამოცდა, ანუ სრულყოფილებაში გადასვლა. ამისათვის ჩვენ გაზრდავჭირდება ყველას, როგორც მე თქვენ მსახურებს ყველას ვჭირდება, რადგანაც აბრაამი უკვე მსახურებაში იყო, მაგრამ იმ მსახურებაში, რომელიც იყო, ის ერთგულად მსახურებდა და ბოლო მსახურება, რომელმაც მიიყვანა სულ ბოლოს, სულ ყოფილ დონემდე მიღწევა, რაც აბრაამის იყო, ზოგადად იყო ის ისააკის მსხვერპლ შეწირვა. გარდა ამისა, ისააკი ჩვენ ვიცით, იმის მეორე მომენტი, რომელიც მე მინდა გელაპარაკოთ, მეორე მომენტი არის, რომ ისააკი, ეს არის იესო ქრისტეს ტიპი, ხო? ანუ სახე, იესო ქრისტეს სახე, ამით ღმერთი გვაჩვენებს იესო ქრისტეს მომავალ მსხვერპლზე. ძალიან ბევრი კომენტატორები, ვინც ადრე კომენტატორებს აკეთებდნენ, ამბობდნენ, რომ ისააკი 13 წლის იყო, 12 წლის იყო, როცა ღმერთმა მოუწოდა, არა ჩემო მეგობრებო, თუ თქვენ გამოთით და გამოთით ბიბლიის კარგად და დააკვირდებით, რომ ისააკი დაახლოებით 35-37 წლის ბიჭი იყო. ბიბლიაში ხარმა ტერმინი ეწოდება, ყოველთვის ებრაულ ტრადიციაში ხარმა ითვლება ადამიანი ყმაწვილი, უბრალოდ არა ყმა, ყმაწვილი ბიბლიაში ყოველთვის ითვლება ადამიანი, რომელსაც ცოლი არ აყავს. ხვდები? ეს ძალიან დიდი მნიშვნელოვანი გაკვეთილია, რომ უნდა ვიცოდეთ, რომ ისააკი არ იყო 13 წლის, ისააკი იყო ზრდასრული ჩამოყალიბებული ადამიანი, რომელიც დაემორჩილა მამის ნებას. აქ ჩვენ ხედავთ, თქვენ თუ დააკვირდებთ და კარგად წაიკითხავთ, ისააკმა თავისი თავი გააკოჭინა აბრაამს, ანუ თავისი ნები წავიდა იმაზე მსხვერპლზე, თავის მსხვერპლზე. გარდა ამისა, რომ ისააკი რო 13 წლის არიყო, ჩვენ ვხედავთ აქ, რომ მეექვსე მუხსნელია წერია, რომ აიღო აბრაამმა სამსხვერპლო შეშა თავის, აიღო აბრაამმა სამსხვერპლო შეშა და თავის ზეს ისააკს აჰკიდა ზურგზე. სამსხვერპლო შეშა, ჩემო მეგობრებო, თქვენ რო იცოდეთ, ეს არ გეკუნოთ ერთი მეშოკი შეშა. ადამიან სამსხვერპლო სულ დასაწვრული მსხვერპლი, ეს იყო, რომ ადამიანი მსხვერპლი უნდა დამწყვეყო თავიდან ბოლომდე. ამისათვის სულ მცირე, დაახლოებით ერთი 5-6 მეშოკი შეშა უნდა ყოფილიყო. მე სულ მცირეს ვამბობ. და თქვენ წარმოიდგინეთ, ისააკი უკვე რამხელა მოზრდილი იყო და 13 წლის ბავშვი ამ შეშას ნამდვილად ვერ წაიღებდა. ეს გამორიცხულია. და ვერც აბრაამის ვერ წაიღებდა, იმიტომ რომ ასაკოვანი იყო უკვე აბრაამი, დაახლოებით 127 წლის იყო უკვე, იმიტომ რომ 100 წლის შეეძინა ისააკი. თქვენ წარმოვიდგინეთ რა მომენტია. აი ეს მომენტი მიუთითებს, რომ ეს მუხლი მიუთითებს, რომ ისააკი დაემორჩილა თავის მამის ნებას და მან თავისივე ნები დაწვა, ხელი შეიკონა, ხელი შეაკრევინა მამას. ანუ ამით მიუნიშნავს, რომ ისაც იესო ქრისტეს ტიპოლო, იმაზე ვამბობ, თუ იესო ქრისტეზე გადავიტანოთ ამას ხატონ მნიშვნელობას, ანუ იგივე ალეგორია რო ვთქვათ, იესო ქრისტემ თავისი თავი დაიმგაბლა, თავისი ძალაუფლება არ გამოიყენა, თავისი ღვთაებრივი ბუნება არ გამოიყენა და თავისივე ხელით გავიდა ჯვარზე. აქ ვხედავ ჩვენ, როგორც ისააკი ემორჩილება მამას თავიდან ბოლომდე. დანაც კი მიადო უკვე, და როდესაც დანა უკვე მიადო აბრაამმა უკვე, და ამძოს ეცხადება უფლის ანგელოზე, ვნება აბრაამ საკმარისია, მე დავინახე შენი გული. ესაა ჩემო კარგებო, ისი თქმაც დღეს მინდოდა და ამ ამბების შემდეგ კიდევ ერთი მომენტი მინდა გითხრათ. ამ ამბების შემდეგ ისააკი უკვე ერთავს ცოლს რებეკას. ეს უკვე მერე საკვირაო თავია, შემდეგ ორ შაბათს ან სამ შაბათს უკვე ულაპარაკებ და ამაზე უფრო ვრცლად, მაგრამ პატარა დეტალი მინდა ვთქვა, რომ
ამ სხვების შეცვლით, რომელიც ის აკმა უკვე გაიარა თავის თავის აブラამს გადასცა თავის სულ, ანუ ის აკმა გადასცა თავის სულ, თავისი ნება დაუმორჩილა მამის ნებას. და ის იესოს დაუმორჩილა თავისი ნება მამა ღმერთს. და თავისი სიკვდილის შემდეგ იესომ შეიძინა ეკლესია, როგორც ასე ისააკმა აქედანვე შეიძინა რებეკა. ვინ მოუყვანა რებეკა? ელიაზარმა, აブラამის მსახურმა. ელიაზარ ებრაული სიტყვა და ნიშნავს დამხმარეს. სულიწმინდის მეშვეობით, როდესაც 50 დღეს მოვიდა სულიწმინდა, ეკლესია შეძინა იესო ქრისტეს. აი ეს მინდა მე მეთქვა დღევანდელ დღეს, ეს გაკვეთილი მინდა თქვენთვის მეთქვა. ძალიან ჩქარობდიანაც კიდე სხვა საქმეები მაქვს, ამიტომ თუ ვერ გაიგეთ კომენტარებში დაწერეთ, არ არის პრობლემა, მკითხეთ, გიპასუხებთ. ორი რამე, სამი რამე მინდოდა დღეს თქვენთვის მეთქვა, ანუ რო შევაჯამოთ. პირველი არის, რომ ღმერთს უნდა რომ ჩვენ ინდონეზე მივიდეთ, ჩვენ ერთ მსახურებდეთ, ჩვენ ერთ მეთ რომ მან მეგობრულად გველაპარაკოს ჩვენ, ეს უნდა ამისათვის, ამაში ჩვენ უნდა გავიზარდოთ. ეს არ არის ავტომატურად, არ მოდის ჩემო კარგებო, ეს მოდის წლებით ურთიერთობებით, ღმერთთან ურთიერთობებით. მეორე ეს არის, რომ ისააკი არ იყო 13 წლის ბიჭი, არამედ იყო 25-27 წლის, რომ თავისი ნები და თავისი ნება დაუმორჩილა მამის ნებას და თავისი ნები დაწვა სამსახურზე. და მესამე რაც მინდოდა ამ თავში ჩვენ ვხედავთ, ისააკი ამის შემდეგ შეიძინა რებეკა. ზუსტად ეს ყველაფერი ჩვენ შევიარებთ იესო ქრისტეზე ტიპოლოგიურად, ანუ ალეგორიურად რომ თქვა, სულიერად ეს სულიერი მხარე, ანუ რომ თქვა, ამის ეს არის ზუსტად, რომ იესო თავისი ნებით წავიდა ჯვარზე, ამ ჯვრის შემდეგ მან სულიწმინდის მეშვეობით შეიძინა თავისი ეკლესია, თავისი საპატარძლო. მადლობა ყურადღებისათვის, გაკურთხეთ უბალმა და მეთმა გამხნევობა და ძმერა გაგიმძლიერებთ.